ქრისტიანულ ღვთისმეტყველების ერთ-ერთ უმთავრეს ცნებას სოდვა წარმოადგენს. სოდვა ყოფითი გაგებით ყოველთვის შეგულებრივ სასაუბრო მეტყველებაში უკავშირდება დანაშაულის ცნებას. შეცოდა, ესე იგი, რაღაც დააშავა ადამიანმა. და არა მარტო ყოფითი გაგებით, სოდვა ასოცირდება დანაშაულთან გარკვეულწილად რელიგიური გაგებითაც. და მოიაზრება არა მარტო იურიდიულ, არამედ ეთიკურ პლანშიც. მაგრამ ქრისტიანობამ სოდვის ცოტა სხვაგვარი გაგება შემოიტანა. ქრისტიანობისათვის სოდვა უპირველეს ყოვლისა ონტოლოგიური ფაქტია, რომელიც ადამიანის არსებობის ყველაზე ფუნდამენტურ ძირებს ეხება. და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება იგი ეთიკური თუ იურიდიული სახის პრობლემა. ამაზე კარგად მიგვითითებს თვით სიტყვის ეტიმოლოგია. სოდვა, რომელსაც ბიბლიაში ძველებრაულად ეწოდება ხეტ და ასევე მისი ბერძნული თარგმანიც ამარტია, უპირველეს ყოვლისა ნიშნავს არა დანაშაულს, ვინმეს ადამიანის, ან თუდას ღვთის წინაშე ჩადენილა და დანაშაულს, არამედ უპირველეს ყოვლისა ეს ნიშნავს, როგორც მიზნის აცდენას, მიზანში ვერ მორდგმას, შეცდომას. კარგად გამოხატავს ამ სიტყვას რუსული სიტყვა პრომახ. ესე იგი, სოდვა არის ის, რაც პიროვნებას გონია, რომ სწორია, რომ მართლად აკეთებს ამა თუ იმ ხმედებას, ამა თუ იმ ფიქრს, ამა თუ იმ აზრს, ამა თუ იმ სიტყვას მართლად ამბობს. სინამდვილეში კი ეს გზა მისგან არჩეული სიტყვითი, აზრითი თუ მოქმედებითი სინამდვილეში არის მცდარი. აი ამ გაგებით არის ნახმარი ეს სიტყვა ბიბლიაში, ებრაულად ხეტ, ბერძნულად ამარტია. სვათაშორის რუსული სლავური, ზოგადი სლავური სიტყვა გრეხიც, ზოგიერთი განმარტებლის, თუმცა მას ყველა არ ეთანხმება, მიხედვით წარმოდგება სწორედ ოგრეხისაგან, რომელიც სწორედ გზის გამრუდებას, აცდენას, განსხვავებული გზით სულას ნიშნავს. ზოგიერთი აღნიშნავს, რომ ეს მოდის ძველი სლავური სიტყვიდან გრეს, რაც წვას ნიშნავს, რომელიც გამოწვეულია სიცხვილის შეგრძნებით. ყოველ შემთხვევაში, ასე თუ ისე, უმთავრესი და ყველაზე ფუნდამენტური, რაც არის ებრაულადაც და ბერძნულად, სწორედ ამგვარად განემარტება სოდვა. რაც შეეხება ქართულ ენაზე ტერმინ სოდვას, ამის თაობაზე პირადად მე არ წამიგითხავს ამ სიტყვის ეტიმოლოგია. ჩემის აზრით, ისე ვყოფით ცხოვრებიდან თუ ავიღებთ, სოდვა უკავშირდება ჩემის აზრით სოდოს. ვიტყვით, რომ სოდვა რომელიმე ადამიანზე, ანუ საცოდავია, შესაბრალისია. აი ესეც, მე მგონი, გარკვეულწილად მიუთითებს იმ ადამიანის, იმ პიროვნების მდგომარეობაზე, რომელიც სოდვას ჩადის. ანუ შესაბრალისი იყო, სოდო იყო ადამი, მას შემდეგ, რაც მან შესოდა. ესე იგი, აირჩი არასწორი გზა. როგორც მამები ამბობენ, სოდვა, ეს არის მიდრეკა არარსებულისაკენ, სიცრუისაკენ. ამდენად, სოდვა ადამიანის ყოფიერების ყველაზე ფუნდამენტურ პრინციპებს უკავშირდება, რომელიც, როგორც აღარ აღნიშნეთ, შემდგომში იწვევს უკვე ეთიკურ დარღვევებს და შესაბამისად დანაშაულსაც. აი სწორედ სოდვა, როგორც ადამიანის არსებობის, მისი ყოფიერების გაუგუღმართება, გაუგუღმართებული მდგომარეობისაგან მისწრაფება, არის საფუძველი ყოველივე იმისა, რასაც შემდგომში ყოფითი გაგებით სოდვა ეწოდება. სოდვა, რომელსაც ყველა ჩვენთაგანი ყოველი ფეხის გადადგმაზე ჩავდივართ, გადადგმისას ჩავდივართ ჩვენი ცხოვრების მანძილზე. აქ საინტერესოა კიდევ ის ფაქტი, რომ სოდვის, როგორც იურიდიული აქტის გაგება, საკმაოდ მყარად არის დამკვიდრებული ძველახტკმაში და შემდგომში დღეს უკვე კათოლიკურ სამყაროში, დასავლურ ქრისტიანობაში. მართლაც, თუ ძველახტკმას გადავავლებთ თვალს, იქ ვხედავთ, რომ სოდვა, როგორც პიროვნული, ისე ებრაელის მიერ ჩადენილი, მოიაზრება როგორც იურიდიული აქტი, როგორც დანაშაული რაღაცა მცნების წინააღმდეგ, რომელიმე მცნების წინააღმდეგ.
რის შემდეგაც ხდება დაჟა, როგორც პიროვნებისა, ასევე მთელი ერისა. ამის მაგალითი უამრავია და ფაქტობრივად მთელი ძველი აღთქმის ისტორია, სწორედ ამის ისტორია, ცოდვის, სინანულის, აღდგენის, კვლავდაცემის, კვლავაღდგენის ისტორია. ასევეა იურიდიულად და ყოველივე ამას ძალიან დიდი მაგალითად ანთროპომორფული დაღიაზეს, რომ ღმერთი მოიაზრება ძველ აღთქმაში უპირველეს ყოვლისა, როგორც დამეჯელი პიროვნება, როგორც იურიდიული მსაჯული, რომელიც ახალ წაახალისებს მორჩილს და ჯის ურთს. ამგვარი იურიდიული გაგება ნიშანდობლივია კათოლიციზმისათვის. ნიშანდობლივი იყო იგი თავიდანვე დასავლური ეკლესიისათვის, რაც ერთი მხრივ ძველი რომაული იურიდიზმის გავლენის შედეგია და მეორე მხრივ თვითონ კათოლიკური ღვთისმეტყველების მცდარი წანამზღვარებიდან გამომდინარეობს. ესე იგი, კათოლიციზმის მიხედვით ადამიანი ცოდვას ჩადის ღვთის მიმართ. აი, ასეთი გაგება მართლმადიდებლობისათვის საერთოდ მიუღებელია. ადამიანი ღვთის წინაშე კი არ ჩადის დანაშაულს, ღმერთს კი არ შეურაცხყოფს, არამედ პირველ რიგში დანაშაულს ჩადის საკუთარი თავის წინაშე. ცოდვა დანაშაული კი არა, ავადმყოფობა, სატკივარია ადამიანისა, რომელიც სინანულით უნდა გამოსწორდეს, სინანულით წარიხოსოს, ცხოვრების სტილის შეცვლით უნდა გამოიხატოს. თვით სინანულის ბერძნული ეკვივალენტი მეტანია, ძველი გამოთქმით მეტანოია, ნიშნავს სწორედ გონების ცვალებადობას. ესე იგი, ადამიანში რაღაც, ადამიანის გონებაში რაღაც კარდინალურ ცვლილებას, ძველი გზის დაგმობას და ჭეშმარიტების გზის სიარულს და არა მონანიება იმ გაგებით, როგორც ეს დასავლურ ქრისტიანობას ესმის, რომ ადამიანს შეუძლია უფლის წინაშე თავი მიმართლოს, როგორც დამნაშავემ, კრიმინალმა და ამგვარად გამოისყიდოს ცოდების. ეს არასწორი სწავლება დაედო საფუძვლად სწორედ სატისფაქციის თეორიას, ანუ უფლის დაკმაყოფილების თეორიას, რომელმაც თავის მხრივ წარმოშვა უკვე ისეთი მახინჯი ფორმა ცოდვების მიტევებისა, როგორც იყო ინდულგენციებით ვაჭრობა. რომ ასევე მეორე არასწორი წანამზღვრის მიხედვით, რომელიც კათოლიკურ ეკლესიაშია, წმინდანებს აქვთ ზედმეტი დამსახურებანი. ესე იგი, წმინდანებმა მათი აზრით ჩაიდინეს უფრო მეტი დამსახურება, უფრო იმაზე მეტი, ვიდრე თავისი საკუთარი ცხონებისათვის, საკუთარი გაღრთობისათვის იყო საჭირო. და ის შემდგომ რაღაცნაირად ამ ზედმეტ სიკეთეს, ზედმეტ სათნოებებს უნაწილებენ სხვა ცოდვილ ადამიანებს. და როგორც გითხარით, ეს ამ მიტევებამ, კათოლიკური ეკლესიის მიერ ცოდვილთათვის ცოდვების მიტევებამ, ყველაზე მაღინჯი ფორმით გამოხატულება ხდება სწორედ ინდულგენციებით ვაჭრობაში, რომ რაღაცა გარკვეული საფასურის თანახმად შეუძლია ადამიანს გამოისყიდოს ცოდვა. მსგავსი რამ მართლმადიდებლურ ქრისტიანობაში წარმოუდგენელია, რადგანაც თავისთავად გამოირიცხება იურიდიზმი. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჭეშმარიტად ქრისტიანული სწავლებით ცოდვა ეს არის ავადმყოფობა, სნეულება, ჩადენილი საკუთარი თავის მიმართ ქმედება და არა დანაშაული უფლის წინაშე. შეიძლება ცოტა თამამინა თქვამია, რა თქმა უნდა, ის ცნების დარღვევაც არის, მაგრამ იურიდიული პლანი, ისევე როგორც ეთიკური, აქ მეორეულია. მთავარი არის მისი არსობრივი თავისებურება, რომ ის არის სნეულება ადამიანისა და შესაბამისად მას თან სდევს არასწორი ეთიკური ქმედება და ხშირად დანაშაულიც. იმიტომ რომ ცოდვა ყოველთვის დანაშაული არ არის, კრიმინალი არ არის. მაგალითად, აუარებელი ცოდვაა ისეთი ფიქრის მიერი, აზრის მიერი, ხშირად ქმედების მიერის, რომელიც დანაშაულს არ იწვევს და მას არ ეწოდება დანაშაული კრიმინალის ენაზე, იურიდიულ ენაზე. ცოდვასთან ძალიან დიდ კავშირში ასევე პირდაპირ კავშირშია სიკვდილი. პავლე მოციქული როგორც წერს, ერთი ცოდვის ძალით შემოხვდა სოფელში სიკვდილი. სიკვდილი თანამდებია ცოდვისა. სიკვდილი განპირობებულია ცოდვის მიერ. ამის თაობაზე, როგორც მოგეხსენებათ, თავიდანვე აუწყა უფალმა, როდესაც აუგრძალა ცნობადის ხის ნაყოფის
შეჭმა ადამს, რომ თუ კი იგი შეჭამდა, იგემები დაამნაყოფს, სიკვდილისა მოკლეთო, ასე უთხრა. ეს ორმაგი სიკვდილის გამოყენება ებრაული ენის გრამატიკის თავისებურებაა. ასე რომ, ბიბლია ნათლად გვიჩვენებს, რომ ცოდვას შედეგად სიკვდილი მოხვდება. და რომ როგორც ცოდვა, ისევე სიკვდილი ადამიანის ბუნების გაუგღმართებაა, არაბუნებრივი მდგომარეობაა. ცოდვილი ადამიანი აუცილებლად უნდა მოკვდეს. აქვე სწორედ აქედან აიხსნება ის ფაქტი, თუ რატომ ეშინი ადამიანს სიკვდილის. ადამიანისათვის სიკვდილი, რომ ბუნებრივი არსებითი ყოფილიყო, მას არ შეეშინდებოდა. და სწორედ პარადოქსულობაც ისაა, რომ სიკვდილი არ არსებობს, სიკვდილი არაბუნებრივი მდგომარეობა ადამიანის ყოფიერებისათვის, და აი ამიტომაც ეშინია ადამიანს სიკვდილისა. ამიტომაც წელს იგი მის წინაშე. განსხვავება არის კიდევ კათოლიკურსა და მართლმადებლურ სწავლებებს შორის ამ კუთხის ის, რომ კათოლიციზმში პირველი ცოდვა, ადამიანის ცოდვა არ განიხილება როგორც ადამიანის ტრაგედია. იქ არის, იქ უფრო შემსუბუქებულია ცოდვის შედეგები. კათოლიკური სწავლების მიხედვით თითქოს მხოლოდ ღვთაებრივი ზებუნებრივი მადლი მოაკლდა ადამიანს და ადამიანის ძალისხმევით და ეკლესიის დახმარებით მას კვლავ შეუძლია აღდგომა. საპირისპირო მდგომარეობაში ჩავარდა პროტესტანტიზმი. პროტესტანტიზმის მიხედვით, ყველა მისი განშტოების მიხედვით და განსაკუთრებით კალვინიზმისთვის, ცოდვიდაცემა, ადამიანის ცოდვიდაცემა და კაცობრიობის ცოდვიდაცემა ზოგადად, ეს არის ქაოსში ჩავარდნა, ქაოსში დანთქმა, უბედურება, რომელსაგან თავის დაღწევა ადამიანს არ ძალუძს და მთლიანად მინდობული უნდა იყოს ღმერთზე. ესე იგი, ადამიანის ცხონება აბსოლუტურად არის ღვთის ხელში. და ადამიანს ცხონების გზაზე არაფრის კეთება არ შეუძლია. აქედან გამომდინარეობს სწორედ პრედესტინაციის თეორია. ანუ წინასწარ განსაზღვრულობის თეორია, რომლის ჩანასახებიც პროტესტანტებში არსებობდა თავიდანვე, ლუთერის დროიდანვე და იგი უკიდურესობამდე მიიყვანა კალვინმა. რომლის სწავლების საბოლოო შედეგი არის ის, რომ მისი მტკიცებით ღმერთმა წინასწარ გამოარჩია ისინი, ვინც ცხონდება და ისინიც, ვინც წარწმედისთვის არის განწირული, მიუხედავად მათი მცდელობისა, მათი თავგამოდებისა, მათი კეთილი საქმეებისა, მათ არაფრის შეცვლა არ შეუძლიათ. ეს არის უკვე ფატალიზმის დამკვიდრება ქრისტიანობაში. ფატალიზმისა, რომლის წინააღმდეგაც იბრძოდა ქრისტიანობა, როგორც წარმართული მოვლენისა, როგორც ანტიკური ცნობიერებისათვის თანამდები ფენომენისა.